გამარჯობა მეგობრებო, თქვენ უყურებთ BBR Wilds და დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი ახალი იარაღი. მოგეხსენებათ, რომ მე არ ვნადირობ. უბრალოდ არ მინდა ნადირობა. მაგრამ იარაღი აუცილებლად მჭირდება თავდაცვისთვის. რადგან ხშირად ტყეში მარტო გადავადგილდები, ალპურ ზონაში, ასევე ტყეებში, სადაც საჭიროა ნამდვილად იარაღი, იმიტომ რომ ბევრჯერ ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ სიტყვაზე მინახავს ტურების ხროვა, მინახავს მგლის კვალი, მაგალითად რაჭაში, გამიგია დათვის ხმა, ღრიალი. შესაბამისად იარაღი თავდაცვისთვის არის საჭირო. ამიტომ დღეს წარმოგიდგენთ ჩემს იარაღს, რომელიც უკვე გამოვცადე და ძალიან მომეწონა. იარაღი არის მაღაზია კალიბრიდან. ეს არის თურქული წარმოების Panzer Arms-ი, 12 კალიბრიანი. კონკრეტული მოდელი არის G2 Pro. თავდაცვისთვის არის მშვენიერი ზომის. ნუ რა თქმა უნდა შეიძლება ადამიანმა უფრო მოკლე ვარიანტიც აარჩიოს, მაგრამ პირადად მე ეს ძალიან მომეწონა. თავად ავარჩიე, ჩემთვის ზომაც და მისი წონაც აკმაყოფილებს ყველაფერს. მართალია ტყეში სატარებლად ყოველთვის ზოგადად ადამიანმა რაღაც მსუბუქი უნდა შეარჩიო, რომ არ დაგამძიმოს, მაგრამ საკმაოდ დიდ ლაშქრობებზე გამოვცადე მძიმე ბარგთან ერთად, ჩანთაზე მქონდა ზემოდან დამაგრებული და საერთოდ არ შემაწუხა. ამ ჭიტში კონკრეტულად რაც მოყვება ქარხნურად, ჩადის ხუთი ტყვია. კონდახი რა თქმა უნდა შეგიძლიათ დაარეგულიროთ, გრძელდება და არის მშვენიერი იარაღი. მე პირადად მაგრად მომეწონა. უკვე ბევრ ლაშქრობაზე გამოვცადე და ვერანაირი ხარვეზი ვერ მოუძებნე, გადავხედე ამერიკელების ვიდეოებსაც და ყველა კარგად აქებდა სხვათა შორის ამ იარაღს, არავინ არაფერი ისეც არ ამბობდა. ზუსტად არ ვიცი მაღაზია კალიბრში თუ არის, მაგრამ ამ იარაღს აქვს ზუსტად იგივე მოდელი, უბრალოდ სხვა ვარიანტი, ოდნავ გრძელი ლულით არის ის და შავი ფერია. კონდახი სხვა აქვს იმას, აი ეს ნაწილი არ აქვს, მაგრამ მე მაინც ეს ვამჯობინე, იმიტომ რომ ბევრად მომწონს ჩემთვის არის ბევრად პრაქტიკული. და უკვე ამ იარაღის გარეშე არც ერთ ლაშქრობაზე არ მივდივარ. ხშირად იყო უკვე ისეთი შემთხვევა, რომ დამჭირდა, გავისროლე და თავსაც ბევრად უსაფრთხოდ და დაცულად ვგრძნობ. ძალიან კარგი იარაღია, ხელშიც, ხარშიც და ზოგადად ძალიან მაგრად ჯდება. წონა არის 3.6 კილოგრამი, თუ სწორად მახსოვს. და ნუ რავი, დიდ ლაშქრობებზეც სულ რო 18-19 კილოიანი ჩანთით მივდივარ ხოლმე, დიდ გავლენას არ ახდენს ჩანთის წონაზე, ჩემთვის პირადად ასეა. არ მაწუხებს, მშვენივრად დამაქვს. და რაც მთავარია, თავის საქმეს კარგად ასრულებს. ეს იარაღი Panzer Arms G2 Pro შეგიძლიათ მოიკითხოთ მაღაზია კალიბრში. მადლობა მეგობრებო ყურადღებისათვის.